간을 좁아 맵을 다 두죠. 버린서 몇시 기억하냐. 아이 맛이 기대해서 그래도 까만 쳐봤지. 다 도와줘 버리자. 자기 기껏 비우기 있는 틀스 보내비스 매트 보내비스 코스스 파이블랩시 피지기 있는 틀스 자기 기껏 보내고 마셔 버리지 아니 드레스 피로릭시 아기스니 실라보스 다 가가게 비니 앞트라스 와 깨탑 체파자비 시스템 알아보리 입네바 내가 매년 더 주지 에사리 에탈리티 코미지 로미스 파이블랩시 오르사간 아워프 에탈 მაგრამ შეფასება იწერება ერთიანი და მე დავატანე ვაჟა ერთად კოორდინირებულად ვასაც ხოლმე წესებს და ერთი საბოლოო ნიშანი გეკნებათ და კრედიტი საკუთხი მიუხედავად იმისა რომ თქვათ ორი კრედიტი ეკუთვნის ბიოლოგიას და ორი კრედიტი ეკუთვნის ფიზიკას საბოლოო ნიშანი იწერება ერთ ახლა რაც შეეხება შეფასების სისტემას არ ცუდად ჩანს სამწუხაროდ, მაგრამ სილაბუსი დევს ვებგვერდზე და შეგიძლიათ ჩამოტვირთოთ და ნახოთ, არ არის პრობლემა. თუ ვერ ნახეთ, შეგიძლიათ მომწეროთ და ან მე გამომგვიგზავნით ბატონი ვაჟა. შეფასებას არ შეეხება, ესე იგი. არსებითი ფიზიკაში გეკნებათ ერთი ესე, რომელიც შეფასდება თნიანი ნიშნის 30%-ით. ბიოლოგიას რაც შეეხება, გეკნებათ ორი ქვიზი, თითო 10%-იანი და ქვიზები მინდა რომ დავწეროთ აქ საგამოცდოში, იმიტომ რომ იცით ალბათ, რომ სულ გამოყოფილი ერთმანეთთან საურთიერთოდ გვაქვს 15, ნუ 16 მეცადინეობა. რაც მე რომ კიდე ძალიან ცოტა და არ მინდა რომ ეს მეცადინეობები დავკარგოთ ფიზებზე და გექნებათ ბიოლოგიაში ასევე სამი ალბათ სამი დავალება რომელიც მე ზე გამოგეგზავნებათ და ასევე შესრულებულ დავალებას მე გამომიგზავნით მე ელექტრონული ფოსტით ძალიან გთხოვთ რომ შეეცადოთ მე სიტყვა პირველი ინფექცია მაგრამ თუ მოგძანდებით შეეცადოთ რომ არ დააგვიანოთ იმიტომ რომ ჩემთვისაც რთულია და მე თქვენს მეგობრებსაც უშვით ხელს თქვენ შემოსვით ლექციაზე. ხო, ესე იგი, ფინალური გამოცდა იქნება ფიზიკაში და ბიოლოგიაში ცალცალკე და ვითხრით 9-ჯერ და კიდევ ერთხელ გამეორებით. ნიშანი დაიწერება ერთად და ფინალურ გამოცდის ჯამრი პროცენტი არის 40% თქვენ შეფასებას, ხო? ერთი რაც მინდა რომ ჩემი მხრიდან გაგავრთხილოთ დავალებების წერას რომ დაიწყებთ დაითვალისწინეთ ერთი რა copy paste თუ აკეთებთ ძალიან ადვილი ამოსაცნობია და გაგინოლებთ ხოლმე პლაგიატის შემთხვევაში განოვდება დავალება ამიტომ შეგიძლიათ იმ copy paste-ზეც დრო არ დაკარგოთ და ოღონდ რამე გამოაგზავნოთ ამიტომ უნდა წეთ დავალებას რო თუ ოპტიმისტის ნიშნები შევნიშნე, განოლებ ხოლმე პირდაპირ ნაწერებს, ხო? დავალებებს 10% აქვს შეფასების. ესე იგი, ახლა გადავიდეთ ბიოლოგიაზე. დღეს ვილაპარაკებთ, ნუ შესავალს გავაკეთებ. ნახავთ, მოგიყვებით, რას ვისწავლით და როგორ ვისწავლით, იმიტომ რომ სამწუხაროდ 15 მეცადინეობის განმავლობაში ვერ მოვახერხებ რა თქმა უნდა რომ მთელი ბიოლოგია გასწავლოთ, ხო? ამ აქედან გამომდინარე შევჩერდებით რაღაცა საკვანძო საკითხებზე, რომლებიც ყველაზე თვით რომ ყველაზე მნიშვნელოვანია და იმას გარდა რომ მე ვთვლი რომ თქვენ ძალიან გამოგადგებათ მერეც, ყველა განათლებულმა ადამიანმა უნდა იცოდეს, ხო? პირველი პრობლემა რა მაქვს ხოლმე? პირველი პრობლემა მაქვს ის, რომ სამწუხაროდ არ იცის ბევრმა რა არის ბიოლოგია საერთოდ. და სამწუხაროდ სტუდენტებს 90% სკოლაში არ უსწავლიათ ბიოლოგია და გონიან ბიოლოგია არის ბოტანიკა და ზოოლოგია. ანუ მცენარეები და ცხოველები. რაც
ნამდვილად არ არის ასე, ვისაც ბიოლოგია ნასწავლებლად გეცოდინებათ, სკოლაში კარგად ვიმსაუბრა ბიოლოგიაზე. ძალიან კარგი, გადვიადულდება მაშინ მეგობრობა. ბიოლოგია სწავლობს ხალხო, ნუ ეს გაცვეთილი ფრაზა ყველა მეცით, რომ ბიოლოგია არის მეცნიერება სიცოცხლის შესახებ. კაი, გავიგე, გავიარე, რას ნიშნავს ახლა ეს ამბავი, ხო? ანუ ეს გულისხმობს იმას, რომ მოლეკულიდან დაწყებული, აი თვალით უხილავი სინათლის მიკროსკოპში რო ჩაგახედოთ, რო ვერ დაგანახებთ, იმ უმარტივესი, უმცირესი, ნუ ის მერე კიდე ატომებისგან შედგება, ხო, მოლეკულები ერთხოვით, ის უმცირესი ფუნქცია სტრუქტურიდან დაწყებული პლანეტამდე, როგორც ერთმთანიან ცოცხალ ორგანიზმამდე, ყველაფერს სწავლობს ბიოლოგია, ხო? ყველაფერი, რაც კი ცოცხალს ეხება, გვეხება ჩვენს, ხო? ანუ რას გულისხმობ ატომიდან და მოლეკულიდან პლანეტამდე, ჩვენს პლანეტას რო შევხედოთ როგორც ცოცხალ ორგანიზმს და მერე ნელ-ნელა შიგნით რო ჩავიდეთ და თქვა შევხედოთ რაღაცა გეოგრაფიულ არეალებს, ეკოსისტემებს, მერე ამ ეკოსისტემაში არსებულ თანასაზოგადოებებს, პოპულაციებს და მერე ამ პოპულაციის თითოეულ ინდივიდს, ხო? და მერე კიდევ უფრო ღრმად რო ჩავიხედოთ და აი ამ თითოეული ინდივიდის, თითოეული ორგანოს, თითოეული ქსოვილის უჯრედში რო ჩავიხედო კიდევ უფრო ღრმად და ამ უჯრედზე რო რა თქმა უნდა არ გავჩერდები, იმიტომ რომ უჯრედი არ მაინტერესებს და კიდე შიგნი რო ჩავკითხე და რო ვნახო რომ უჯრედში ორგანელებია და ოხ კაცო ახლა ორგანელები ხო ვიცი და კიდე შიგნით რო ჩავიდე და რო ვნახო ეს ორგანელები რისგან არის აწყობი. მე თვითონ განათლებით ვარ ცილების ბიოქიმიკოსი. ანუ მე ამას მიხვდებით და ცოტა ისე გამიმდის ხოლმე. მიყვარს ცილები. არ ვარ ადეკვატური კარიერა. გიჟდები ამ ჩემ ცილებზე და ვთვლი, რომ ცილა არის ყველაზე მაგარი და ყველაზე მნიშვნელოვანი და თქვენს რახა გაგიმართლაც თუ არ გაგიმართლაც არის და მოხდით ჩემს ჯგუფში, მოგიწევთ ცილებზე, შეიყვანოთ ცილები, ხო? ანუ მე ვარ აი აქ. აი ეს კი ბატონო, მაგრამ მე მაინტერესებს პირადად მეთად ჯოხებს. რა თქმა უნდა, ხანკურსის ფარგლებში მარტო ცილაზე რო არ გელაპარაკებ, ხანას არ გულისხმობ. მაგრამ საოცრად საინტერესო, სრულიად არაჩვეულებრივი რაღაცები არსებობს უჯრედში, რომელსაც გასწავლიდნენ ძალიან მშრალად და აი მხოლოდ ის რომ ის არსებობს ასე. მე მინდა რომ არ დაგტვირთოთ ტერმინოლოგიით, არ დაგტვირთოთ რაღაცა საზუბრი რაღაცეებით, მე მინდა რომ უბრალოდ გესმოდეთ და იცოდეთ რა კავშირებია ცოცხალში შიგნით. თქვა ეს რატო ითვლება რომ უჯრედი არის სიცოცხლის უმარტივესი ერთეული და არა ის მაინდამაინც გოლჯის აპარატი რა ლიპოპორის ახალიდებით არის აგებული და ასე მემბრანაში რომელი რაღაცა ლიპიდებია, ხო? ეგ არ მინდა. მე მინდა რომ გესმოდეთ, რომ მემბრანა არის როგორც კანი, რომ იმითი შეიგრძნობს უჯრედი. რა აი ეს ჩემი საყვარელი ცილები. რას აკეთებენ, როგორ იცვლებიან, როგორ იჭმჭნებიან და მე ეს შეჭმხნული ცილა რას ეუბნება უჯრედს. იმას რო ეწყინა რაღაცა რო არ მოეწონა, უჯრედს ამაზე რატომ და როგორ აქვს რეაქცია, ხო? ბიოლოგია ასევე რა თქმა უნდა სწავლობს არა მხოლოდ სტრუქტურებს, მაგრამ არამედ რაღაცა პროცესებს, ხო? აი რაზეც ახლა ვლაპარაკობ, ხო? პროცესებს მაგალითად ისეც, როგორც არის ადაპტაცია. ხა აქ ხედავთ რამეს ორგანს, ხო? ეს არის ბაჟის პოლიპები და ზღვისხენის ერთ-ერთი სახეობა, რომელიც ადაპტირდა თავის გარემოსთან ისე, რომ ფაქტიურად უხილავი გახდა. გაგიდიათ, ხო, ეგეთი რაღაცები, რომ არსებობს ბუნებაში ორგანიზმები, რომლებიც ისე შეეგუენ საკუთარ საცხოვრებელ გარემოს, რომ ფაქტიურად გაქრნენ ხილული თვალისთვის, შესაბამისად, ნუ კაცებლები იმდენად აღარ ჭამენ და ბევრად უფრო მეტი გადარჩება. რატოა ეს მნიშვნელოვანი, რომ კაცებელი აღარ ჭამს და გადარჩება, ეგ მინდა რომ კარგად გესმოდეთ, ხო? რას ნიშნავს
ევოლუციის ხო, სახე გაქვს ესეთი. რას რატო? თან ეხა ეს მარტო ლექცია არ არის და კითხვა გაგიჩნდებათ გამაწვეტინეთ მკითხეთ, ხო? რას გულისხმობ იცი რომ? მინდა რომ მარტო ის კი აიცოდო რომ ბრძოლა გადარჩენისათვის არსებობა დარვინმა რაღაცები წაიკითხა, რაღაცები დაწერა. არა, მინდა რომ გესმოდეთ რომ ნაყოფიერი შთამომავლობის დატოვება ბევრად უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე ბევრი ირმის შეჭმა. და ის რომ ორგანიზმი ძლიერია, მე რომ მკითხოთ, ხო? თქოს, ჩემთვის ყველაზე ძლიერი ორგანიზმი არის რაღაცა ვირუსი, რომელიც საერთოდ ცოცხალი თუ არ არის ცოცხალი, დღემდე ამაზე დავაა, ხო? იმიტომ რომ ეს არის იდეალურად მორგებული გადასარჩენად. თქოს, ის რომ ამ ყოლაფაში მე შეიძლება ჩაიხედო გენები ამუშავოთ. აი, ეგეთ რაღაცები მინდა გაიგოთ. მინდა გაიგოთ, რას ნიშნავს ზრდა განვითარება. ცოტა ისე უცნაურად ჭერს, ხო, რას ნიშნავს ზრდა განვითარება, მაგრამ ეს რას გულისხმობს, იცი რომ აი, აქ რომ წერტილია, რომელსაც ჩვენ ვერც ხედავთ, ხო? და ჩემი სტუდენტები ნახნახევარს ეძახიან ხოლმე. ვიცით, ხო, რომ სასქესო კომენტებში ნახევარია ინფორმაცია ყოველი მშობლიდან წამოსული. მინდა რომ აი დავინახოთ აი ეს ნახნახევარი ინფორმაცია რომ შეხვდება ერთმანეთს და ერთი ცალი წერტილი რომ გაჩნდება რაღაცა პატარა წერტილი. როგორ შეიძლება ამ ერთი ცალი უჯრედიდან მერე წარმოიქმნას მრავალუჯრედიანი მრავალფუნქციური ორგანიზმი? ჩანაწერი ერთია ყველგან, თელ ჩემ ორგანიზმში, ყველა უჯრედში დნმ-ი არის და არის ერთი და იგივე. მაგრამ თქვენ ხო კარგად ხვდებით, რომ ახლა თქვათ კანი და თქვათ რაღაცა თვალი სხვადასხვა ფუნქციას ასრულებს, სხვადასხვანაირი უჯრედებიდან არის წარმოქმნილი, ხო, შექმნილი და შიგნით კიდე ნუ თქვათ თვალს თუ აი კაშიც იგივეა. სხვა რამოდენიმე სხვადასხვა უჯრედის კომბინაცია ქმნის მე უნივერსალურ ფუნქციას იმ როლში, რომ ის სხივი გადაწყდება, როგორ უნდა მივიდეს იმ ნეირონამდე, იმ ნეირონიდან როგორ უნდა მივიდეს ტვინში და ტვინში ვხედავთ, ხო? ჩვენ ხო ტვინით ვხედავთ, თვალით ხო არ ვხედავთ. აი ეგეთი რაღაც, ანუ თვალით არ ვხედავთ, ხვდებით ხო რასაც გქვის? მინდა თქვათ ენერგიის გარდაქმნა ხვდებოდეთ რას ნიშნავს? ხვდებოდეთ რომ ზე განათებს ზის ენერგიას ვიღაცა იღებს, თქვა პროდუცენტი მაგალითად, ხო? პროდუცენტები ვინ იქნებიან? სცენარები და რასაკეთებენ? ამ ზის ენერგიას იღებენ, ან თვითონ ისდებენ. ხო, მაგრამ აი თქვა ფოტოსინთეზის არსი რა არის? ორგანული ნივთიერების შექმნა. ორგანული ნივთიერების შექმნა. ხო. ანუ იღებს ამ ენერგიას და არაორგანულიდან მე ქნის ამ შექმნას, ხო? კი ბატონო. მე ეს ამ ყველაფერს ჩვენ თქვათ და სხვა ცხოველები მოвихმართ, გარდაქმნით ამას რაღაცა კიდევ სხვა ქიმიური ბმების ენერგიად და რაღაცა სითბოს გამოვალს. კარგია რომ ფიზიკას და ბიოლოგიას ერთად სწავლობთ, იმიტომ რომ ფიზიკაში მე ისწავლე თქვა ენერგიის მოძრაობის კანონს და ეს ყველაფერი აი დაჭდება თავისუფლებას. მიხვდებით რას ნიშნავს ენერგიის მოძრაობის კანონი და როგორ გლობალურად მოქმედებს ის, ხო? და აი ფიზიკაში არ შემოიფარგლებით თქვა დედამიწით და ნუ ბიოლოგიაშიც თუ მოვასწარი, მინდა რომ ცოტა კოსმობიოლოგიაზეც გელაპარაკოთ. და ნუ თქვა უფრო ფაქტო არა მარტო ჩვენ პლანეტაზე, მაგრამ არამედ თქვა რაღაცა ჰემაის ჩვენი galaktikis ფართობზე, არ ვიცი. მაგალითზე, აგიხსნათ ამ ყველაფერს, ხო? აგიხსნათ ამ ყველაფერს. დღემდე არ ვიცი ზუსტად რამდენი სახეობის ორგანიზმი ცხოვრობს პლანეტაზე. ამასაც ბიოლოგია სწავლობს, ხო? რომ დაძრებიან ეს ბიოლოგები და ეძებენ ეგებ რამე ახალი აღმოაჩინონ, ეგებ რაღაც ახალი, ნახო. და ყოველ დღე ფაქტიურად რაღაცა ახალი სახეობა ან ფესახეობა მაინც რეგისტრირდება. ძალიან კარგი რაღაც წავიდა იმ დღეს ინგლისში თავის ბაღში, სახლის უკან ქონდა ბაღი, ქალმა აღმოაჩინა სრულიად ახალი სახეობის კრაზანა. წარმოიდგინეთ ახლა
ინგლისში რაღაცა საბერში თუ ხალმა იქ კრაზენ არ მოჩინა ახალი სახეობის, რომ წავიდეთ ტროპიკებში და იქ რო სხვას რო ყველაფერს თავი დაანებოთ, თქვა ფეხსახსრიანებს რო ჩავხედოთ, ან წერებს რო დავხედოთ, იქ რამდენ ახალ სახეობას ვიპოვეთ, რომელიც თქვა აქამდე არ ვიცით. მოლუსკებს რო აიღო ესე რაღაცა მუჭაში, ხო? კაციშვილმა არ იცის იმ შემუჭაში რამდენი სახეობის სხვადასხვა მოლუსკი. სრულიად არაჩვეულებრივი მრავალფეროვნება აქვს პლანეტაზე, რომელიც არ ვიცით დაროქასეთ და მინდა რომ გაიგოთ, რამდენად მრავალფეროვანია ეს ყველაფერი და მე მინდა რომ ასევე გესმოდეთ, თქვა ახლა აქ არის დათვი, ჩვეულებრივი გულა დათვიwali, ხო? და მე რომ მოახდინო, აი ყველაფერს ხო სისტემატიკში მოყვანა ჭირდება. ახალი რაღაც არ მოაჩინეს, თავს ხო ვერ დასვავს ადღაცა განსაკუთრებით თავია. თუმცა ეგეთიც მოხდა, არც ისე დიხნის წინ და თქვა არქეები საერთოდ უცხალე გამონიყო და ამასაც მე ევოლუციას როგორც და სისტემატიკას როგორ გავიგებთ რა ის ისაბუძოლა და ერთად ხდება. ამასაც გავიგებთ. მინდა რომ თქვა ვიღაცა რომ გითხავთ, არ დაი რომ გითხრათ ვიღაცამ რომ როგორ გაჩვენა ხო დაჩსო და სოკოს მაგალითად რა აქვს საერთო რა შუაშია ერთმანეთთან. არ მინდა რომ დაიბნეთ და მინდა რომ ძალიან წყობრად და წნარად და შვიდად აუხსნათ ამ ადამიანს, რას ნიშნავს თქვათ რაღაცა სახეობების, მე რაღაცა გვარების, რაღაცა ქვესახეობების, ოჯახების და ასე შემდეგ ერთიანობები და როგორ არის ისინი ერთმანეთთან კავშირში და რა კავშირია დათვი, რა კავშირია დათვი და სოკო, ხო? კაი. ეხლა ამას გარდა მე აქვისთვის ერთ ძალიან ჭკვიან ადამიანს დაუბეკეს მეგობარმა დაურეკა და უთხრეს რომ კაცო ხო ხარ უჭკვიანი? კიო, სასაზღვაო სასაზღვაო. კიო, რა ხდება? ბიოლოგიის ხო ხარ კიო ვარო, რა ხდება? აიო, სადღაცო წავე კითხე. რო კუთხები და მედუზა შეაჯვარესო და გააკეთესო ანათობელი კუთხები. აი ყველაფერს გავიგე, აი ყველაფერს გავიგე. ოღონდ გეხვეწები ამ ისინი საჩეხტე კუთხელი და მედუზა ერთმანეთსო. მე აქ იმისთვის ვარ, აი თქვენ რომ მე ეგეთი რაღაც გიყვა, დაგირეკოთ და ხო ხართ ჭკვიანი ხალხი, ხო? ხო გირეკავენ რაღაცა წვეტიანი ქეკითხოთ. რა დაგირეკონ და გითხრან რომ შეაჯვარეს კუთხელი და მედუზა და მწვანე მანათობელი კუთხელი გააკეთეს. რა რი გაეექცია ეგეთმანეთს თქვენ? ბატონო? ხო, აი მე აქ იმისთვის ვარ, რომ არიც. ესე ნაზად უნდა გამიგო და უნდა აუხსნა, რომ ამაში არაფერი სასწაული და წარმოუდგენელი არ არის. რომ არსებობს ჯანეფიშა მედუზა, რომელსაც გააჩნია ნათება, ამ ნათების გენი, აი ეს ჩანაწერი სადაც წერია რეცეპტი, როგორ უნდა გაკეთდეს ეს მწვანე მანათობელი ცილა, ამოიღეს მედუზა და კარგი ხნის წინ 2008-ში უკვე ნობელის პრემია მიიღეს მათ წინამძღოლმა და გადააჩუქეს ეს თვისება კურდღელს და გააკეთეს კურდღელი, რომელიც დღეს სინათლეს არის აბსოლუტურად შეუძლებელი თეთრი გუნჩულა ბაჭია, სინათლეს ჩააქრო და ანათებს მწვანედ ალბომია კურდღელს და ნუ ცოცხლობს არის შვენილად, ხა არ ვიცი როგორ არის პრინციპში, კარგად იყო, მაგრამ ხარ გადამწყვეტ ტოპია შევამძო. მე მგონი რომ კარგად არის და მე ვარ აქ იმისთვის რომ თქვენ შეგეძლოთ გაიგოთ კარგად და მე სხვასაც მარტივად მაინც გააგებინოთ რა არის თქვა იგივე გენ მოდიფიკაცია, ხო? რა როგორ ხდება და რანაირად შეიძლება რომ ავიღო და თქვა ვიღაცისგან ვიჩუქო ის ნიშანთვისება, რომელიც მე მომწონს. ან თქვა ვიღაცა სხვას ჩემთვის სასარგებლოდ ვაჩუქო. აი თქვა მაგალითად მარტივ რაღაცას მინდა თქვა. მე ჩემთვის უყიდე მანქანა, რატო? იმიტომ რომ მინდა რომ მატარებს. აი იგივე, ოღონდ ბიოლოგიაში როგორ მუშაობს. როგორ შემიძლია ვიღაცას რაღაცა ჩემთვის სასარგებლოდ ნიშანთვის და ვაჩუქო? მექანიკურად აღიხსნით ეს როგორ ხდება. არაფერი სასწაული და რთული არ არის, ხალხო, იმიტომ რომ აქ ჩვენთან უნივერსიტეტში ყოველ წელს
ვაკეთებთ გენ მოდიფიცირებულ ბაქტერიებს. ხო? გვაქვს ეს მწვანე მანათობელი ცილის გენები, ვაძლევთ ამ გენს, ჩუქნით ბაქტერიას და ვაკეთებთ მანათობელ ბაქტერიებს. ბავშვი, მაგრამ ხარისობენ მე ეს მაინიკებს ხატავენ თავის სახელებს ამ ბაქტერიებით და არის ამბავი. ამას გარდა მე ძალიან განვიცდი ხომ და ძალიან გული წდება, რომ ესეთი უარყოფითი ნეგატიური და უვიცი დამოკიდებულება გენმოდიფიცირებული საკვების მიმართ. ერთ-ერთი დავლება ამაზე გვექნება დისკუსიის, ნუ თქვენ დაწერთ და მე დისკუსია გვექნება, ვთქვათ, რატომ კარგია, ცუდია, მოხდეს არ მიგვიდა, არ გვინდა და ასე შემდეგ, ხო? ასევე ჩემმა მეგობარმა პანიკაში, ისტერიკაში დამირეკა, რომ თაგვებს აჭამეს გენმოდიფიცირებული საკვები, თაგვებს დაემართათ სიმსივნეები, რამე შველება ხა ჩემ მეშვილი გამიჩნდება და იმას ლაფუჩები და კუდი რო ექნება და უპავენ თამარ, უპავენ კიო და არაფერს არ უპავენ, არადეს არაფერი ესეთ ტრაგედია, ამას ყოველთვის კარგად გავიმით. დღეს თბილისში მაღაზიაში იყიდება გენმოდიფიკაციით გაკეთებული ინსულინი. ინსულინი რა არის? დიაბეტი. ხო, ამდენი ხარის საფლავად და ეხო ცოტა. ხო, ხარის თავი დანები იქამდე რა ხდებოდა? მორგებში დადიოდნენ, გვამებიდან იღებდნენ პანკრეასებს, იქიდან ასუფთავებენ ან ინსულინს, მერე ამდენი გომი და ამდენი პანკრეასი სადაკი, ხო? დაერიენ მერე ღორებს. აჭრიდნენ ამ ღორებს ამ პანკრეასებს, ღორის ინსულინს ჩვენი ორგანიზმი წესიერად ვერ ითვისებს და დღეს პრობლემა მოხსნილია, როგორც ჩვენ უნივერსიტეტში სტუდენტებმა აიღეს და აჩუქეს ბაქტერიას ჩვენ მანიფიცირების გენი, ასევე გაგიდეს ბაქტერია, რომელსაც მისცეს ჩვენი ინსულინის ადამიანის გენები, ხო? და ეს ბაქტერიები აკეთებენ ჩვეულებრივ ადამიანის ინსულინს, რომელსაც ძალიან წნაერი შვიდად მოიხმართ. ამაზე პროტესტის გზნობა ხო არავის არ უჩნდება. ხო არავინ არ იძახის, რომ გენმოდიფიკაცია არის რაღაცა кошმარი, რომელიც უნდა აღმოფხვრათ და არავით არის გენმოდიფიცირებული ინსულინი, გაგიგიათ ეგეთი რა? არა, ხო? ამას გარდა, ვთქვათ, აზიის ქვეყნებში სადაც პრობლემა არის ავიტამინოზი. ხო, ზოგადად ვიტამინების შემცველობა დიეტაში აქვს ძალიან დაბალი. ოქროსფერი ბრინჯი, გაგიგიათ ეგეთი რა? ოქროსფერი ბრინჯი რა არის? არის ბრინჯი, აჩუქეს ავიტამინის სინთეზის უნარი. ხო, ამ ბრინჯს და ეხლა ჩვეულებრივად მოსახლეობა ხმარობს ბრინჯს, ისე იგივეს არაფერი ისეთი არ შეცვლიათ დიეტაში. ოღონდ ამ ბრინჯთან ერთად იღებენ ვიტამინს, ხო, ავიტამინს. კიდევ უკეთეს კეთვით. ბანანი შეიძლება შეჭამო და ჩათვალე, რომ აცრილი ხარ ჰეპატიტის. ანუ აი ხაცებს ვაკეთებთო და რაღა გინდათ მეტყვით, ხო? თქვათ, ვიღაცას გაუჩნდება პროტესტის გზნობა, რომ რაღა ბანანის ხა ჰეპატიტის ვაქცინა აიღე და გაუკეთე ეს ვაქცინა. პრობლემა რა არის ვაქცინის, რომ ჯერ ერთი თქვენ ტემპერატურული რეჟიმის დაცვა ჭირდება, კაფსულები ჭირდება, ნემსი ჭირდება, სპრეცი ჭირდება, ვიღაცა ჭირდება, ვინც ამ ყველაფერს გააკეთებს. წარმოიდგინე აფრიკაში, სადაც ნუ ყოველ დიდი პრობლემაა, თქვათ, ვაქცინაცია, ხო? ჩადის ვიღაცა თეთრი ბებო, რომელიც ამბავს საერთოდ თეთრი ადამიანი ალბათ არ უნახავს, საერთოდ ცხოვრებაში დიდი ნემსით და იმის გარდა, რომ თქო მექანიკურ დაზიანებას იწვევს და ტროპიკულ ქვეყნებში სადაც ტემპერატურა მაღალია და ჰიგიენის ნორმების შედარებით დაფარია, მარტივად შეიძლება ინფექციის წყარო გახდეს ეს შენი ნაჩვლეტი. ამას გარდა, წერი თქო რაღაცა კულტურული და ემოციური შოკი, ხო? განსაკუთრებით ბავშვებს. ამის ნაცვლად აგზავნებს რომელსაც აქვს ვაქცინა, ეს ბავშვი გემრიელად მიიღებს ბანანს, თან იღებს ბანანში არსებულ ნუტრიენტებს და ვიტამინებს და ასე შემდეგ, თან არის აცილი. ახლა იმ დღეს კითხულობდი ძალიან კაი რაღაცა გააკეთეს, გააკეთეს ასაცრელი პლასტინები. ანუ წარმოიდგინეთ, ჩვეულებრივი ნეიკოპლასტები რო დაიკრა და ჩათვლელი რო აცრა გაკეთებულიყო. აქაც იგივეა, ნუ ნანოტექნოლოგიით გააკეთეს ის ძალიან ძალიან პატარა მიკროსკოპული წვეროები აქვს გამაგრებული, პატარ-პატარა ნემსები და წარმოიდგინოთ ამ პლასტირს გამაგრებული, ამ ნემსებზე, ნემსები დაფარულია მერე ანტიგენით, რომელთაც ვაქცინაცია ხდება, იკრა კანზე, არანაირი ნაჩვლები, არანაირი ექთანი, არაფერი არ გჭირდება, ბევრად უფრო იაფია, ვიდრე ესეთი სტანდარტული აცრა და იკეთებ ვაქცინაციას, ხო?
ან მე ვარ აქ იმისთვის, რომ ჯერ ერთი აგიხსნათ და ცოტა შევეცადო, გაგისწოროთ აი ეს სტარი რაღაცა წარმოდგენები, რომლებიც შეიძლება არც გაქვთ, მაგრამ თუ გაქვთ, ამას გარდა წესით ლექციას ვიწყებ ხოლმე, ახალი რა მოხდა ამ კვირაში. ყოველ კვირაში რაღაც ახალი საინტერესო აღმოჩენაა და ერთ-ერთს ვარჩევ ხოლმე და ამას ვიღებ. ანუ მინდა რომ იცოდეთ სად მიდის ეს ბიოლოგია, რა კეთდება, რა ხდება, იმიტომ რომ დამერწმუნეთ, მერე ნახავთ, რომ ბევრ რაღაცაში შეიძლება გამოიყენოთ აი ეს ცოდნა. კაი, ბატონო. სასოფლო მეურნეობაში, როდესაც ოქსიდების ანალიზის დამკვირვება ხდება, ის გენური ინჟინერია. აი, დამკვირვება გენური ინჟინერიასთან არაფერი შუაში არ აქვს. ხო, ეგ არის ჩვეულებრივი მექანიკური მკვლელობა. მან გენური ინჟინერია ხდია მაშინ, როცა გენს წვლი. ხო? ეხლა კლონირება რა არის? აი, კლონირებასთან გენებს არ ვეხები. არც დნმ-ს არ ვეხები. კლონირება რა არის პრინციპში, რომ იგივე სომატური უჯრები და სომატური უჯრები რომელია? არასასწრის, ხო, ნებისმიერ. აი, ხა რაღაცა კანი რომ მოვიწიწკნო და აქედან მეორე თათო გავაკეთო. ხო, აი ეგ არის კლონირება. სცენარეებში არანაირი პრობლემა გაზე გამახსენდა რა თქმა უნდა ფანტ ლაპარაკი. სცენარეებში არანაირი პრობლემა არ არის კლონირება, ხო? ხო, გაგი მოგიჭრიათ ალბათ, ვისაც სახის სცენარეები გაქვთ. მოგიჭრიათ ფოთოლი და დაგიფესვენები და იქიდან ახალი სცენარი გაგიკეთებთ. იქო არაფერი არ შეიცვალა. იცვლება რაღაცა ორგანიზმში მაშინ, როცა ეს დანოცოს ეს სიტყვა და კიდევ ერთხელ გამოყევი, ეს ნახნახევარი რაღაცა უცნაური ინფორმაციები ხვდება ერთმანეთს და რაღაცა ახალი კომბინაცია იქმნება გენების, ხო? ამ ნახნახევრის ჩამოყალიბების დროსაც მე მაგასაც მეინოს კარგად ჩაგახედავ და ნახავთ როგორ და რამდენი კომბინაცია იქმნება, ხო? თვითონ ისიც განსხვავებულია დედისა და მამის გენებისაგან, ხო? ამიტომ იმდენად რამდენადაც საკმა აქტუალურია და მნიშვნელოვანია თვლი, რომ თქვენ თვითონ გჭირდებათ ამის შესახებ ცოდნა ქონდეთ, საკმაოდ დიდ დროს ვუთმობთ ხოლმე გენეტიკას, ხო? ეს როგორ ფიქრობთ რა არის? ქრომოსომა. ხო, მაგ არის წინდები. ჩვეულებრივი ზოგიანი წინდები. რამდენი წყვილი ქრომოსომა გვაქვს ჩვენ? 23. ჯონს ჰოპკინსში მუშაობდა ფოტოგრაფი ქალი, რომელსაც უნდოდა რაღაცნაირად შეექმნა ქრომოსომების ფოტო. აი, ჩვენი ქრომოსომული ნაკრებისთვის უნდოდა სელფი გადაეღებინებინა. არ გამოსდიოდა და არ გამოსდიოდა რატო, იმიტომ რომ არ ქონდა არანაირი განათლება, ვთქვათ, მე სამეცნიერო. და უჭირს ხოლმე ხალხს დაიჭიროს კავშირები, რა ქრომოსომა რა არის, გენი რა არის, დნმ-ი რა არის, რა კავშირშია ერთმანეთთან. და ჯონს ჰოპკინსის თანამშრომლებმა 23-მა ადამიანმა აჩუქა 23 წვლილი ზოლიანი წინდა. ეხლა რატოა ეს კარგი, რატო მომწონს მე პირადად და რატოა ეს კარგი მაგალითი, როგორ მარტივად შეიძლება რაღაცა რთულის არსნა. აი, რა წარმოიდგინოთ, რომ დნმ-ი არის ის ძაფი, რომელსაც წინდა აქვს. მერე აი ზოლები, სათითაო ზოლი, რომ წარმოიდგინოთ, რომ არის, რა შეიძლება იყოს? გენი, ხო? და მერე თვითონ თითოეული წინდა, მე იყოს თითო ქრომოსომა და წვილი წინდა ქრომოსომა, ჰომოლოგიური ქრომოსომების წვილი, ხო? ჰომოლოგიური ქრომოსომებიდან ერთი რომ დედისგან გვაქვს და ერთი რომ მამისგან გვაქვს, ვიცით ეგეც, ხო? კაი. მოკლედ, გენეტიკაზე საკმაოდ ვერ ვულაპარაკებთ, კარგად გავიგებთ, რას ნიშნავს და როგორ წარმოიქმნება. ნუ, კაი, გენი რა არის, ჯერ მაგას გავიგებთ. გავიგებთ ამ გენში ცვლილება რას ნიშნავს. გავიგებთ, რომ იცით, რომ აი ხა ჩემი ორგანიზმში, აი ამ წუთას, დღეს, ეხლა ხდება უამრავი მუტაცია. აი ამ წამს. უჯრედი იყოფა, მუტაცია ხდება. ვისწავლით, რომ ამ მუტაციის გასწორების და გამოსწორების მექანიზმი. აი ახლა ამ წუთას ჩემ ორგანიზმში წარმოიქმნება სიმსივნური უჯრედები. სულ წარმოიქმნება.
მაგრამ აქ მექანიზმი, რომელიც ამ სიმსივნის გადაგვარებულ უჯრედს გააქრობს, ამოიღებს ხმარებიდან და იქიდან სიმსივნე აღარ განვითარდება, ხო? სიმსივნეებსაც კარგად გავლით იმ დროს სამწუხაროდ აღარ არის ოჯახი, მე მგონი, გადარჩენილი, ვისაც არ შეეხო და სადაც ერთი ადამიანი მაინც არ არის სანაცნობოში, მაინც სიმსივნე დაავადებული და სიმსივნის ბიოლოგიასაც კარგად გავლით. კაი. ჩემ საყვარელ მოლეკულებს აუცილებლად, აუცილებლად ვაპარაკებ და ყველას ვაფრთხილებ ხოლმე. უნდა იცოდეთ ერთი რამ. აი ეს თუ არ იცით, ჩათვალეთ როგორ ჩააბარეთ ჩემი საქანი. უნდა იცოდეთ რომ არის დნმ-ი, რომ ინფორმაცია დნმ-იდან გადმოიწერება რნმ-ზე და რნმ-ზე ეწყება ცილა. ანუ დნმ-ი, რნმ-ი, ცილა. ეს უნდა იცოდეთ, მაგრამ თუ განუმყოფით და მომისმენთ და იმეცადინებთ, რაც მთავარი, იმიტომ რომ მე მარტო ვერაფერს ვერ გავხდები, გაიგებთ რატომ. რატომ უნდა იყოს დნმ-ი, მეორე რა შეჭირდება, თუ დნმ-ში პირდაპირ წერია ინფორმაცია ეს რნმ-ის დაკარგვია, ამასაც გავარკვევთ, ხო? და მეორე ცილა რას აკეთებს, როგორია და რისთვის არის, ხო? კაი. უჯრედი. უჯრედში იგი ერთხელ გეტყვით, რომ არ მინდა დაგტვირთო ძალიან დრო, ცოტა დრო გვაქვს, არ უნდა დაგტვირთო ძალიან იმითი რა, მაინდა-მაინც რომელი კომპონენტები შედის უჯრედებში, მინდა უფრო ვთქვათ, ყურადღება მივაქციოთ იმას, როგორ ხდება უჯრედებს შორის ურთიერთობა. აი ახლა მე როგორც თქვენ გელაპარაკებით და თქვენ მედია რომ რაღაცას იგებთ, ასევე ხდება ჩვენ ორგანიზმში, ხო? ხო შეთანხმებულად მუშაობს ყველაფერი. აი ხო 20-ის გითხარით, რომ სიმსივნური უჯრედებს უწარმოიქმნებათ, ხო, მაგრამ ისწობა. როგორ ისწობა? რა, საიდან ეს სიგნალი როგორ უნდა მივიდეს უჯრედში, რა უნდა შეიცვალოს და მე უჯრედს ამაზე როგორი რეაქცია ექნება. როგორ იციან უჯრედებმა, რომ ხო მე უნდა ვიყო ნაწლავის ეპითელიუმი. რატო გადაწყვიტა, ვინ უთხრა, საიდან მოიტანა? ჩანაწერი შენც ერთნაირი გაქვს, შენ ნაწლავის ეპითელიუმო და შენც როგორც ვქვათ, გულის კუნთის უჯრედს, ხო? მაგრამ ის ისეთია, ეს ასეთია, ის ისე მუშაობს, ეს ასე მუშაობს. ეს ყველაფერი ერთნაირი ჩანაწერის სხვადასხვა ადგილების ამუშავებით ხდება. და ამას კარგად გავიგებთ, ხო? ამას გარდა ეს სხვა როგორ არის აწყობილი ბავშვის ველაპარაკეთ ბევრი, რა გინდათ პირველად რომ დავიწყებ პროცესს კითხვა, ველაპარაკეთ ბევრი, რომ რა გინდათ, რა გაინტერესებს, რა მივაქციოთ ყურადღება და ძალიან დიდმა პროცენტმა თქვა, რომ ანატომია, ფიზიოლოგია გვინდაო. რომ თათომასო არ შეიძლებაო აქ რო ესაო და გული მაწუხებს რო იძახიანო, ნუ არ შეიძლებაო. მან ძალიან მარტივად გასაგებია ისე ვიმეორებ, რომ ვერ მოვასწრებ ყველაფერს სწავლას, რა თქმა უნდა, მაგრამ ძირითად რაღაცეებს აუცილებლად გავიკეთეთ, ხო? აქაც იგივე ღაკი არ მოგიყვებით, რომ მაინდა-მაინც რომელი არტერიიდან რომელი სინუსის შეკუშვით, რომელ იმაში წინაგუშშიც თუ პარკოში შედის თუ გამოდის თუ რაშვება ეს სისხლი, მაგრამ თქვა სისხლში არსებული ფორმიანი უჯრედების თქვა ფუნქციებს, რომ იცოდეთ დაახლოებით ვინ რას აკეთებს. რომ არ მოხდეს, თქვა წახვიდეთ ექიმთან, ანალიზი გაგიკეთებთ და რაღაცა ისეთ ანალიზებს აკეთებენ და ისეთ პასუხებს იძლევიან, რომ შეიძლება გული გაგიცდეს და დაახლოებით მაინც რომ იცოდეთ, თუ ძალიან კატასტროფულად გაჭყვებენ, რომ მიხვდეთ, რომ ძალიან კატასტროფულად გაჭყვებენ, ხო? კაი. ეს რა არის? ნეირონი რა არის? ბატონო? აი, ნეირონი არის ნერვული უჯრედი, ხო? ეს არის უჯრედია, ანუ არის ნერვული სისტემის ერთ-ერთი მარტივესი შემადგენელი ერთეული. მე აქ მინდა ისიც რომ გაიგოთ, რომ ნერვული უჯრედები რა არის და რომ ნერვული უჯრედებს არსებობს, ეგ ძალიან საინტერესო რაღაცები არის. მინდა ძირითადად აინტერესებთ ხოლმე და ასევე ამიტომ აქ შეტანილი, მაგრამ თქვენს გამიგიგზავნით კითხვას და შეიძლება რაღაცა საკითხები შევცვალოთ, როგორ ვრცელდება ნერვული იმპულსი. რომ მინდა რომ კარგად გესმოდეთ, რომ ნერვული იმპულსი არის ელექტრული მუხტი.
ელექტრული მუხტი, რომელიც არის იმის საფუძველი, რომ თქვენ დღეს იმეცადინეთ ბევრი, მოიკათ თავი, ჩაბერეთ გამოცდები და შეხედოთ აქ. რომ ეს ელექტრული მუხტი გარდაიქმნება რაღაცა ქიმიური ნივთიერებად, რომელიც არის თქვათ მეხსიერების საფუძველი. ვინმეც თქვენ თქვენთვის რა, აი რომ ეცადინეო კევი დაღეჭა, აი იმ გამოცდაზე იგივე კევი დაღეჭა და რატო? მარტივია, აი ძალიან მარტივია. რატო? იმიტომ რომ ორი რაღაცას ალბათ ერთმანეთს. ანუ გემოს იქ გახსენებს, იმიტომ რომ აი იმას რო სწავლობდი, ხო, რაღაცას რო კითხულობდი, რო სწავლობდი. ამ დროს ღეჭავდი ამ კევს და ეს გემო გახსოვს. ყველა ვარიანტში გახსოვს გემო. თუ არ გახსოვს, გადადერა ის კევი ჩადევი და იგივე წაიღე და დაღეჭე. როგორც კი ამ გემოს გაიგე, ამ გემოზე ნიბმული მეხსიერება მუშავდება. ირთვება ის წრედიც, რომელიც ჩაიწერა ამასთან, ამ ინფორმაციასთან ერთად. სუნზე, აი არის ხო, აი რაღაცა სუნი მოგივათ და უცებ სადღაც სხვაგან აღმოჩნდებით, უცებ რაღაცა სიტუაცია გახსენებათ, ან ვიღაცა გახსენდება, ხო? ბატონო? მუსიკაზეც, ვთქვათ, სმენით გამოძიანებაზე, ხო, მაგრამ სუნი ყველაზე ძლიერია და რატომ? იმიტომ რომ ერთ-ერთი ყველაზე უფრო ძველი გრძნობაა. და მაგასაც ნახავთ რა, აი ახალი ტვინი რა არის და ძველი ტვინი რა არის და იმ ძველი ტვინის ერთ-ერთი ნაწილით, ქნოსავთ ჩვენ, ანუ ჩვენი ქნოსვის მეხსიერება იქა. და ნუ გავიგებთ მაგასაც. რატო, როგორ უნდა იმეცადინოთ უკეთესად და ისწავლოთ, ადვილად და გამახსოვდეთ? რას ნიშნავს, რომ იმახსოვრეთ? სად მიდის ეს ამდენი ინფორმაცია, ხო? როგორ იწერება, სად იწერება, როგორ გადაიცემა, როგორ შემიძლია რომ ხელახლა ამდენი კითხო ისე, ხო? თქვათ ეს იგივე ინფორმაცია. აი ეგეთ რაღაცებზე გვექნება ლაპარაკი. ნერვო სისტემაზე რომ ლაპარაკობ და ენდოკრინულ სისტემასაც გადავწყვეტ ხოლმე, იმიტომ რომ საკმაოდ საინტერესოა ემოციების ბიოლოგია. ანუ შეყვარებული რო ხარ და მეთქვით თქვენ ასაკში ძალიან აქტუალურია ხოლმე ეს ამბავი, შეყვარებული რო ხარ და აი რო დაინახა ეს უცხოს და butterflies in your stomach when you start to ხო რო აგიფრიალ რატო ჰორმონია რომელი რომელი აუსახელი არა ხო ენდორფინები არა მაგრამ ну, გავივით ამას ყველაფერს. ნახავ, რომ აი თქვა იგივე ის, რომ მონოგამია არსებობს და პოლიგამია არსებობს სხვადასხვა სახეობებში, არის გამპირობებული გენებით, არის გამპირობებული ჰორმონებით. არსებობს ესეთი ჰორმონი ვაზოპრესინი, რომელიც ერთ-ერთი ფუნქცია, რომ ორგანიზმში შეინარჩუნოს წყალი. წყლის შეგაზება. მაგრამ ვაზოპრესინი და ოქსიტოცინი გაგიგიათ ეგეთი? ხო, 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 ხო. აი მოგცდები ჩვენი. ბატონო? მიჩვევას არიწევს. ხო. ანუ აგზნებადობას წევს და უფრო მიმდობლობას იწევს, პრინციპში და ამას. მოკლედ, ვაზოპრესინი და ოქსიტოცინი რაღაცა გარკვეულ თანაფარდობები განსაზღვრავს მონოგამია ორგანიზმი თუ პოლიგამია. აი ეგეთ რაღაცა რატო არ ევოლუციაში ამან რა ევოლუცია მამაში არის ჩამოყალიბებაში რა როლი შეიტანა? რატო ვართ თქვა ადამიანები პოლიგამები, ხო? და რატომ არიან თქვა ასე ბუნებრივი დრემდე რაღაცა ცხოველები, რომლებიც არიან აბსოლუტური მონოგამები, ხო? ერთი პარტნიორი ყავს და დაბრუნდა. რა განაპირობებს ამას? ევოლუციურად ჩვენი განვითარება რატო წავიდა, როგორ წავიდა? სოციუმმა რა, ცოტა მაგაზეც გადავალ, სოციუმმა რა წვლილი შეიტანა ამაში, ხო? რატომ მოხდა ეს? ამ ყველაფერზე ვილაპარაკებ. კარგი. ამ ორ ფოტოს შორის განსხვავებას ხედავთ? ზევით არის კაცებელი პინგვინი. ქვევით არის ჩინარი, ბომბტამშენი, სტელს B-52, რომელიც აქ დამოიღეს მარებიდან. იმიტომ რომ აბსოლუტურად მჩინარია, ვერენაირი რადარით მის დეტექტირებას ვერ ახდენენ და საერთოდ მარებიდან ამოიღეს უკვე.
რადარი რას აკეთებს? ხო. ანუ აი ჰაი შუნდა წარმო მოხდეს რაღაცა ვიბრაცია, ხო? ალღა ავი სიხშირე უნდა შეიცვალოს, რომ აი ცვლილება აღიქვას რადარმა. ეს კაცებელი ფრინველები ისე დაფრინე ფაქტიურად არ ცვლიან, არ არღვევენ, ანუ რა თქმა უნდა არღვევენ, მაგრამ ძალიან ციადით ჰაერის ფრიანობას. რა ქნეს? აიღეს, ეს არის ბიონიკა ბავშვობა. აიღეს და გადმოაკოპირეს ამ კაცებელი ფრინველის ფორმა იმაში რა ქვია, ბონდაშში. და მხოლოდ ამის შემდეგ გახდა შესაძლებელი არა დეტექტირებადი თვითფრინავის გაკეთება. ეხლა მეტყვით, რომ რა შუაშია ეს ბიოლოგიასთან. თუ არ გეცოდინება ბიომრავალფეროვნება, თუ არ გეცოდინება შეგუებულობები, როგორი არსებობს და რომ არსებობს, თუ ვიღაცამ ხო კარგი, მე მინდოდა ეს ჩემი ცილა და სიბილელას მოყვა გვერდზე რაღაცეები და გავიგე, მაგრამ თუ ვიღაცამ არ გითხრა, რომ შეხედე, განავ, ვერ მიხვდები თვითონ, მაგრამ უბრალოდ მე აქ იმისთვის ვარ, რომ მიგითითოთ რაღაცეებს. აქამდე, აქედან აქამდე ვერ გადმეხვა. მე აქ მაგიტოვა, რომ აი იქიდან ამაზე თუ ვინმეს დაგაინტერესებს და მოგინდათ, განსაკუთრებით ფიზიკა და მაქსი ხო ახლა განსაკუთრებით თქვენთვის ალბათ უფრო ის იქნება საინტერესო. კაი. ჩვენი მობილური ტელეფონები, MP3 პლეიერები. არის თქვენ პატარებს ხარ დაგემახსოვრებად, პირველი მობილური ტელეფონი რომ ქონდა, ვატრიალები ნახევარსაათი, რომ რაღაცნაირად ცეთ კუთხე დამეჭირა, რომ გამოჩენილიყო ეკრანზე რა ეწერა. ფესის პრობლემა აღარ გვაქვს, ხო? და პროგრამა გადაიჭრა როგორ? აფრიკაში არსებობს ეს დაფრიკული ფერდობა, რომელსაც ძალიან მკვეთრი ფერი აქვს. და ვიღაცა გიჟმა ბიოლოგმა გადაწყვიტა, რომ ენახა, რატო აქვს ესეთი მკვეთრი ფერი ამ პეპელას, რითი არის ეს შეფერილობა გამოწვეული და ნახა, რომ ხდება რა. ნემაზე რა ქვია, ფრთებზე ქერცლები პეპელას ისეა დალაგებული, ისეთი კუთხით არის დალაგებული, რომ ორ სხვადასხვა ტალღის გადაადებს ერთმანეთზე და ამძაფრებს ინტენსიურს ხდის ფერს. აიღეს იგივე, გადმოთვალეს და გააკეთეს პეპლის ფრთის ანალოგი, რომელიც დაადეს ჩვენ მობილურების ეკრანებს და დღეს რო უყურებთ, ეხლა უკვე სხვა ტექნოლოგიაზე ვართ, მაგრამ რო უყურებთ, ჩანს კონტრასტი, დავინახეთ, ფერო ინტენსიური ფერია და ესეც იმ ვიღაცა გიჟი ბიოლოგის დამსახურება, რომელმაც გადაწყვიტა, რომ დაეჭირა ეს პეპელა და დაეთვალიერებინა მის ფრთაზე რა თუ არის და როგორ არის ეს ფერცლები განლაგებული, ხო? კიდე ერთი მსგავსი ძალიან საინტერესო რა. ეს არის ქარის ტურბინები, გაგიგეთ? რა არის? ხო, ანუ ქარის ენერგიას გარდაქმნიან ელექტრულ ენერგიად და მე ხო, ნუ მერე ვიყენებთ ამას ჩვენ. პრობლემა და არის, რომ ხო სულ ქარი და ყველგან ქარი არ არის, ხო? და გვინდა, რომ რაც შეიძლება დაბალი ქარის დროს, რაც შეიძლება მაღალი გამოსავალი ქონდეს ამ ჩვენ ტურბინას, ხო? ბევრი იარეს თუ ცოტა იარეს, ჩაიხედეს ოკეანეში და იპოვეს, შეამჩნიეს ლურჯი ვეშაპი, რომელსაც ну, рамодин тона აქ ხონა და სად არის წინაღობა და სად წლის წინაღობა და ამ წელში მშვენივრად დაცურავს მინიმალური ენერგიის ხარჯი, ხო? ნეიტად როგორო დახედეს ფათლებს და ნახე ფათლის კონტური აიღეს და გადმოაპოპირეს ამ ტურბინის ფრთებზე და გააკეთეს ტურბინა, რომელიც ну, ანალოგი ჯერჯერობით კიდე არ ყავს და ძალიან მაღალი აქტივობის არის და ძალიან დიდი რაოდენობით, ცირე ფარის პროცესში ძალიან დიდი რაოდენობით შეუძლია, რომ ელექტროენერგია გამოიყენოს. ზუსტად იდეალურად იმეორებს ერთი მეორეს ფორმას. ეს არის აი ეს ბოლოს სამი მაგალითი, რაც მოგიყავით. ამას ქვია ბიონიკა. ანუ ეძებ აი მრავალფეროვნებაში
რაღაცა უნიკალურ შეგუებულობას, რომელსაც თქვა 6 მილიარდი წელი დაჭირდა, რომ ჩამოყალიბებულიყო და იდეალურად მოერგებოდა იმ თავის გარემოს და მე ამას ვიღებ და ვიყენებ ჩემთვის. ანუ რატო ვილაპარაკე ხა ეს ამდენი და რატო მოგიყევით ეს მაგალითები? ამას გარდა მედიცინაში არის ძალიან დიდი გარღვევა და ძალიან ბევრი საინტერესო ახალი აღმოჩენა. მაგალითად, აღმოაჩინეს შეგვიძლია ვთქვათ, რომ გვაქვს გაციების მარკერი. ანუ შემიძლია ჩავხედო თქვენ ლიმფოციტებს და გითხრათ, რომელი უფრო მეტად გაცივდებით. როგორ? დნმ-ი არის გახოლი შალიკაში, დამცავს შალიკაში და რაც უფრო დიდი გაქვს და მეტი გაქვს ეს დაცვა, მით უფრო ნაკლებია შანსი, რომ გაცივდეთ. უბრალოდ მექანიკურად გაზომეს ეს ტელომერის ზომები და დაადგინეს, რომ პირდაპირ კორელაციაშია ტელომერის ზომა იმასთან, რამდენად უფრო გაქვს აქვს ადამიანს განწყობა იმისადმი, რომ გაცივდეს. აი, კურსის ბოლოს ესეთ რაღაცა რომ წაიკითხოთ, წესით უნდა მიხვდეთ ზუსტად რა შუაშია ტელომერი. აი რა მერე ჩალიტაშია გაქცეული და რა შუაშია შალიტა. აი მახალა მოხდა, წაიკითხავ რა. გამოიხსენეს ასევე დანადგარი, რომელსაც შეუძლია ამოკვეთილი ღვიძლი აცოცხლოს 24 საათი. პრობლემა ერთი ტრანსპლანტაციის თავი არის შეუთავსებლობა, მაგრამ მეორე ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა ტრანსპლანტაციაში არის ის, რომ ვერ აწწრებენ დროულად რეციპიენტამდე მიიტანონ ამოკვეთილი ორგანო. ამას აქვს ორი არაჩვეულებრივი თვისება, გამოყენება თუ კიდევ ამ დანადგარს. ჯერ ერთი, რომ გავზარდე ძალიან დრო, შემიძლია 24 საათიანი ფანჯარა მქონდეს, თან ღვიძლის იყო ბევრი ენზიმები, ბევრი ფერმენტები ადვილად იშლება, მალ სიცოცხლის უნარიანობა ძალიან მოკლეს. გულის კუნთი შეიძლება დიდხანს შენარჩუნდეს და გულის ტრანსპლანტაციის ნაკლები პრობლემა, მაგრამ ღვიძლი მალე გვხვდება. 24 საათი მყავს ეს ღვიძლი შენივად მოწესრიგებულ მდგომარეობაში და არაფერი არ მოვიდა, შემიძლია მივიტანო პაციენტად, მაგრამ ამას გარდა ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რამეა, ეს დრაივზე უშვა ღვიძლს. ანუ ამუშავე და ნახულო შენ ღირს თუ არა საერთოდ მისი გადანახვა. შეიძლება თუ არა, თუ არა ასე. იმიტომ რომ შეიძლება თქვათ დაზიანებული იყოს. ღვიძლის გადანერგვაზე მე მაგას ვთქვი, შეიძლება თუ არ ხდება ისე, თქო რომ წილები უნდა იყოს. და ჩვენ ალბათ ჩვენგან შეგვიძლია გადანერგვა ვიყოთ ღვიძლის, იმიტომ რომ შეგვიძლია მივცეთ რაღაცა ნაწილი ჩვენი. და იზდება ეს თავი. არ იზდება, მაგრამ ნუ თავის რაღაცა მინიმალურ დოზით მაინც ფუნქციას ასრულებს. ა გადანერგვაზე მეკითხები თუ ჩემს აზრზე? გადანერგილიც არის დება და ჩემიც ბოლომდე არის ეს არაფერი. კაი. და სრულიად არაჩვეულებრივი და სადამდე მიგები და სადვარჩი და ბიოლოგია ეხლა დღეს რა არის ეს არის არაჩვეულებრივი მაგალითი მაგისი ორგანულ კომპიუტერს ვაკეთებთ. ანუ ექსპერიმენტი გააკეთეს ეგეთი. აიყვანეს ერთი თაგვი ამერიკაში, მეორე ბრაზილიაში და ამ ამერიკაში თაგვს ასწავლეს და ამახსოვრებინეს, რომ აი მარცხენა კალკაზე აინთება სინათლე, ამას დააჭერ, სადაც ინთება სინათლე დააჭერ და ჩამოიყრება საჭმელი. ხა, ეს რა არის ასწავლე არაფერი. სულ ამახსოვრებინებენ ცხოველებს რაღაცებს, რომ ნუ აი რაღაცა გამგრიზიანებელთა რეაქცია ამას მიაჭერ ხელს, გაქვს საჭმელი. ეს ახლა თაგვმა თუ დაიმახსოვრა. ანუ თუ წინა ცოტა ადრე მისმენდით, ეს საწყის ჩაიწერა. აი ეს ეს ჩანაწერი და გადაუნერგეს თავს, რომელსაც არც ეს სამეგრელი თაგვენებს, არც სინათლეს უნთებენ და აქ რაღაცა ოთახშია თავს ორი კნოპკა, ბედნიერია, მაგრამ ახალი ჩანაწერი. 85% შემთხვევაში, 85-87-მდე სტატიაში ეწერა, ამ თაგვებმა, რომლებმაც მიიღეს ეს ჩანაწერი, ყოველგვარი სინათლის და გამღიზიანების გარეშე დააჭირეს თათი იმ კნოპკას, რომლიდანაც საჭმელი უნდა ჩამოყრილიყო და რომელსაც ხელს აჭერდა მარჯვენა მარცხენაზე ლაპარაკი, ისე ის თაგვი ამერიკაში. ანუ ფანტასტიკის სფერო აღარ არის ის, რომ შეიქმნა სუპერტვინი.
რომ ჩავწეროთ ინფორმაცია და მოვაგროვოთ ეს ინფორმაცია რითად და მე აქედან ამოვიღოთ ის რაც თქვენ ჩვენ დაგჭირდება. რა თქმა უნდა, ხა მე იმას არ გიუბნები, რომ ეს მოხდება დღეს და ხვალ. რა თქმა უნდა, არა, მაგრამ ბიზნესმენები, ეკონომისტები, მათემატიკოსები, ფიზიკოსები, ქიმიკოსები ერთად უწევს ყველას მუშაობა. ეს ახლა წარმოიდგინე, რომ რა ახლა პროექტი იქნება და რა იქნება, ხო? ამიტომ გაქვთ თქვენ ეს კურსი, რომ მიხვდეთ ჯერ ერთი რა ხდება ახალი, დაკეთდება და დაინახოთ პერსპექტივაში, რა თქმა უნდა ცოდნა შეიძინოთ, რომლის საფუძველზეც მე შეგეძლებათ კიდე უფრო იმაზე შორს წახვიდეთ, ვიდრე დღეს გგონიათ, რომ წახვიდეთ. კითხვები თუ არა გაქვთ, დასვას იყო დავამთავრეთ ინფორმაცია. იქ საკვირაში დავიწყებ სერიოზულად.